მოგესალმებით, მე დახლა ვარ ირინა ბერკაცაშვილი, ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგის ხელმძღვანელი. დღეს ჩვენ ვსტუმრობთ ქალაქ ბორს და ჩემს გვერდით იმყოფებიან ჩვენი კოლეგები, სტომატოლოგები ქალბატონი მარინე ბერიძე და ნონა მესროხაშვილი. დღეს ჩვენი ჩამოსვლის მიზანი არის სტომატოლოგიური კლინიკების მონახულება. იცით, რომ ჩვენი ორგანიზაცია მუდმივად ახორციელებს კლინიკების მონიტორინგს, ოღონდ ნებაყოფლობით, და ვაწვდით ინფორმაციას კანონმდებლობის და რეგულაციების შესახებ, რათა თითოეული მოქალაქის სტომატოლოგიური მკურნალობა იყოს მაქსიმალურად მაღალხარისხიანი და უსაფრთხო. ჩვენ ასევე ვზრუნავთ ჩვენი კოლეგების კვალიფიკაციის ამაღლებაზე და დღეს სწორედ ფრონტალური კბილების რესტავრაციით ჩამოვედით და მიმდინარეობს ამჯერად ტრენინგი, რომელიც ძალიან საინტერესოა და დღეს უძღვებოდა ჩვენს ტრენინგს ქალბატონი ირმა ბაბლიძე. იმის შესახებ, თუ რა პრობლემებია გორში ზოგადად სტომატოლოგიაში და როგორ მიმდინარეობს ჩვენი ორგანიზაციის მუშაობა, მე მინდა ჩემს კოლეგებთან ერთად ვისაუბრო ამის შესახებ. ქალბატონი ნონა მესროფაშვილი გვეტყვის ალბათ ჩვენს ორგანიზაციაში რამდენი ხანია რაც გაწევრიანდით. როგორ გეხმარება ჩვენი ორგანიზაცია, თუ აქვს რაიმე მნიშვნელობა ვანი დატვირთვა თქვენს გაწევრიანებას ორგანიზაციაში, როგორ მოხდა თქვენი განვითარება? დიდგანდელობას მოგიხდით პირველ რიგში ასეთი ძალიან საინტერესო ლექცია მასტერ კლასის ჩატარებისთვის, რაც დღეს მიმდინარეობს. მიუხედავად იმისა, რომ ვართ ექიმები, ყოველთვის გვესაჭიროება სიახლეებთან წვდომა. რაზეც ძალიან ზრუნავთ თქვენ, მე ამისთვის დიდ მადლობას მოგიხდით. რაც შეეხება ჩვენ ინფორმატიულობას ჩვენ კლინიკებთან დაკავშირებით, ერთი წელია მე თქვენთან ვარ განწევრიანებული და მინდა ამისთვის დიდი მადლობა გადაგიხადოთ, რომ ჩამოყალიბეთ ესეთი მნიშვნელოვანი და ინფორმატიული საქმე, რასაც ქვია ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათათვის ლიგის წევრობა. განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათათვის ლიგის წევრობა. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ თითოეული ინფორმაციისთვის, რასაც ყოველდღურად თქვენ ჩვენ გვაწვდით. ფაქტიურად ჩვენ ვიყავით ინფორმაციის ვაკუუმში თქვენს წამოწებამდე. ვცდილობთ და ყველაფერს ვაკეთებთ, რომ მოერგოთ სტანდარტებს, რაც კი გვიწესებს ჩვენ ჯანდაცვის სამინისტრო, და ამაში თქვენ დიდი წვლილი მიგვიწვევთ, რომ ამ ყველაფერში გვეხმარებით. მე ვთვლი, რომ უბრალოდ ჩვენი მიზანია მაქსიმალურად უსაფრთხო გახდეს. მე ვთვლი, რომ თითოეული ექიმის, თითოეული მედპერსონალის მიზანი გახლავთ მაქსიმალურად უსაფრთხო იყოს სტომატოლოგიური სერვისი და ჩვენ თვითონ ვართ დაინტერესებულები სტომატოლოგები, რომ აღმოიფრას იატაკქვეშა კლინიკები, ის კლინიკები, რომლებიც ჩვენს იმიჯს ლახავენ, იმიტომ რომ თუნდაც იმიტომ რომ პაციენტი მიდის ჩვენგან დაბალი ფასის გამო თუნ იმ კლინიკაში, სადაც რომელიც არ არის რეგისტრირებული, რომელსაც არ აქვს სახელმწიფოს მიმართ არანაირი პასუხისმგებლობა, და ჩვენ ვიცით, რომ კლინიკებს არ ამოწმებს, ვერ ამოწმებს იმ კლინიკებს სამედიცინო და ფარმაცევტული რეგულაციების სააგენტო იმ შემთხვევაში, თუ ის რეგისტრირებული არ არის. ამიტომ ჩვენმა ორგანიზაციამ იზრუნა ამაზე, რომ ყველა სხვა რეგისტრაცია, ვინც მოგვისმინა, ცხადია ჩვენთან არარეგისტრირებული კლინიკა უბრალოდ არ არსებობს, და კიდევ იქამდე მივდივართ, რომ ჩვენი ინტერესია, რომ მაქსიმალურად ყველა კლინიკა იყოს რეგისტრირებული, ყველა იყოს მორგებული სტანდარტ, სახელმწიფო სტანდარტს და სახელმწიფო რეგულაციებს, კანონმდებლობას, იმიტომ რომ უფრო მეტი საშუალება გვქონდეს განვითარების. აი, მე მაინტერესებს ჩვენი ორგანიზაცია, ერთი წელია ჯგუფი ზოგადად, ჩვენ ყავს კოორდინატორების ჯგუფი, რომელიც ჩემს გვერდით არიან პირველი დღიდან და მაქსიმალურად ცდილობენ. მე ვიცი, რომ ძალიან კარგად მუშაობენ, ქალბატონი თეატრშაული ყავს შიდა ქართლის კოორდინატორი, იმერეთში ყავს ეკატერინე ჭიჭინაძე, სამეგრელოში ფლორა უფარაძე,
ყავს სამცხე-ჯავახეთში, ყავს თბილისში, ყველა რეგიონში ყავს აბსოლუტურად კოორდინატორები და ამიტომ ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად სწრაფად მოგაწოდოთ ეს ინფორმაცია. და დიდი მადლობა მინდა მათ ამისთვის გადაუხადო, მაგრამ მე მინდა თქვენგან გავიგო რა პრობლემებია, რამდენად თვლით, რომ სწორი მიმართულებით მუშაობს თუ არა ჩვენი ორგანიზაცია. რის გაუმჯობესებას ისურვებდით? ჩემი აზრით, პირადი აზრია, რაც უფრო მეტი კლინიკა იქნება ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგის წევრი, უფრო მეტს ექნება ინფორმაცია, უფრო ჯანსავი იქნება კონკურენცია, რომლისაც თვლი, რომ ჩვენ ნამდვილად არ გვეშინიან ჯანსავი კონკურენციის. ჩვენთვის გაცილებით საფრთხე შემცველია კიდევ ერთხელ ვიმალოთ ისი ატაკქვეშა კლინიკები, რომლებიც არანაირ სტანდარტს არ იცავენ და გვეფუჭებენ იმიჯს თუნდაც პაციენტის თვალში, რომ აი სტომატოლოგიური კლინიკები ვავრცელებთ ცეჰეპატიტს. სინამდვილეში სტომატოლოგიური კლინიკები დაავადებებს არ ვავრცელებთ, იქ დაცული გვაქვს სტერილიზაცია, დეზინფექციის ნორმები და მე ყოველთვის ვცდილობდი და ვცდილობ, რომ მაქსიმალურად სრულფასოვნად მოგაწოდოთ ეს ინფორმაცია. ჩვენ მქონდა ტრენინგები ამის შესახებ და თქვენი მოთხოვნით ჩვენი ორგანიზაცია არ გეგმავდა ტრენინგების ჩატარებას პროფესიული განვითარების მხრივ, რადგან თვლიდი, რომ ეს ყველაფერი იყო ასოციაციების, პროფესიული ასოციაციების საქმე, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ეს ყველაფერი ძალიან დიდ თანხებთან იყო დაკავშირებული და თან ვერ ხდება რეგიონებში ამ ყველაფრის მიწოდება და რეგიონებიდან ჩამოსვლა გიწევდათ თბილისში, ჩვენ შევეცადეთ, რომ გორში და ყველა რეგიონში ასე ჩვენ თვითონ მოგწუდეთ და მოვიდეთ, დავადასტუროთ თქვენდამი დიდი პატივის ცემა, იმიტომ რომ ცდილობთ მაქსიმალურად მოერგოთ კანონმდებლობას. აი მართლა უღმესი მადლობა თითოეულ გორელ წევრში და ქართლიდან თითოეულ წევრს და ზოგადად ჩვენ წევრებს, რომ აი ესე ყოველდღიურად ჩემს ტელეფონზე ზარი არ ჩერდება, ცდილობენ შემეკითხონ, მოიპოვონ ინფორმაცია, კოორდინატორებს კითხონ და მაქსიმალურად მოაწესრიგოთ აი ეს ურთიერთობები თუნდაც პაციენტებთან კანონის მხრივ, იმიტომ რომ თუნდაც ის ნებისმიერი დეტალი, რომელიც პაციენტსა და იქ იმ შორის ურთიერთობას არეგულირებს, ჩვენ ვიცით, რომ ეს ყველაფერი არის კანონით გაწერილი და თუ ჩვენ კანონს ვიცავთ, ეს ყველაფერი ძალიან მარტივი მოსაგვარებელია. თუნდაც ის, რომ რეგისტრირებული კლინიკა ვალდებულია ჩეკი ამოაგდოს და ბუღალტერია უნდა თუ არ უნდა მაინც მოწესრიგებული ექნება. აინტერესებს თქვენი აზრი, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მასალა შეიძინოთ ოფიციალური დისტრიბუციისგან და დაუშვათ არ შეიძინოთ ვიღაცისგან, ვინც კარზე მოგიკაკუნა და გითხრათ, რომ უჭირს და გაყიდა შპრიცები, იმიტომ რომ დაუშვათ სახელმწიფომ ზედმეტი 1.5 მისცა, ხო? ან რაღაც საიდანაც მოიტანა. ხო და აი რამდენად სწორად მიგაჩნიათ, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის მოგვარება, რა უნდა განავითაროთ, რას გვირჩევდით, რას მირჩევთ პირადად, მე რას მივაქცეო ყურადღება, როგორ თვლით, რომ მნიშვნელოვანია ჩვენი ორგანიზაცია. ეს ყველაფერი თქვენგან გავიგეთ, რომ ეს არ უნდა შეგვეძინა, ეს არ უნდა გაგვეკეთებინა, აქედან გამომდინარე მაქსიმალურად ვცდილობთ, კი არა ყოველთვის ვცდილობთ, რომ ვიყიდო სერიოზული კომპანიებისგან, რადგან ვიცი, რომ საგადასახადოს ამ შემთხვევაში არ შემექნება პრობლემა ზედნადებით და ოფიციალურად. ასე რომ ამ ყველაფერში დიდი წვლილი თქვენ მიიღეთ. იცით რა, თქვენ იცით, რომ როდესაც პირველად შევხვდით ჩვენ და ვისაუბრეთ ბუღალტერიაზე და თუნდაც ჩეკ იმაზე, რომ კლინიკას ჰქონდა ვალდებულება ჩეკი ამოეგდო და თავი არ უნდა იმართლებინა იმით, რომ აი პაციენტი მყავს და სტივა და რა დროს ჩეკია, თავიდან იცით, რომ რაღაცა წინაღობები შემხვდა და გახსოვთ რა, ყველაზე ძოლა განვიცადე პირადად ჩვენი კოლეგებისგან, რომ რა დროს ჩეკია, როდესაც პაციენტი მოდის კბილის კივილით, მწვავე კბილის კივილით. რამდენად გაამარტივა ბუღალტერიის მოწესრიგება თქვენი კლინიკების მუშაობა? ანუ პრობლემა შეგექმნათ, რომ დაუშვათ, როდესაც ჩვენ ჩეკს აგდებ, რეალურად მეტი ხარჯი გააქვს თუ ნაკლები? აი ეს ხარჯთან რიცხვა ხო გაგიმარტივდათ, ხო? როდესაც ჩვენ იხდი ყიდულობ რაღაცას არა ოფიციალური დისტრიბუციისგან, შენ იმას ხო ხარჯში ვერ ატარებ და
ამიტომ სულ გეშინია რომ ნაკლები ჩეკი ამოაგდო, მერე რაღაცა გადახარჯვა გაქვს თუ არასწორი ბუღალტერიის გამო შეიძლება, აი ეს ყველაფერი რამდენად ამარტივებს, ხო არ უმოქმედია ცუდად და ხომ ნამდვილად რეალურად მიხვდით რომ აი ეს გაცილებით მარტივია სუფთა ბუღალტერიით მუშაობა, ვიდრე იმის შიში, რომ კარზე რომ მოგიგაკუნებს ეს პაციენტი სინამდვილეში საგადასახადო თანამშრომელი არ აღმოჩნდეს. მოგესალმებით, პირველ რიგში დავიწყებ იქიდან, რომ უდიდეს საქმეს აკეთებთ პირადად თქვენი ლიგა ჩვენთვის კოლეგებისთვის, რამაც გაგვაერთიანა ასე ვთქვათ. მე პირადად, რაც თქვენ ლიგაში ვარ გაწევრიანებული ერთი წელია და არსებიდან თქვენი წევრი ვარ, ძალიან მოცულობით ინფორმაცია მივიღე ყველაფრის შესახებ, რაც მაინტერესებდა. რაც შეეხება ამ ბუღალტერიას, თუ კი სწორად გავთვლით ხარჯებს და მე ერთი ბამბაც არ შემაქვს ჩეკის გარეშე კლინიკაში, ჩეკსაც სრულად ვიღებ, რატომ უნდა დავმალო შემოსავალი, როცა გასავალიც მაქვს და ვაფიქსირებ. ანუ აი მაგის თქმა მინდოდა სწორედ, რომ ის შიში, რომ ჩეკს არ ამოვაგდებ და იმიტომ რომ გასავალი არ მაქვს, აი ეს შიში აბსოლუტურად აღმოფხვილია, თუკი სტომატოლოგიურ კლინიკაში საკმაოდ დიდი გასავალია, ისე რომ არასოდეს მე ვფიქრობ, რომ არ უნდა შეეშინდეს კლინიკას იმისთვის, რომ წარმატებული იყოს, არ შეეშინდეს თუნდაც ბუღალტერიის მოწესრიგება, მაგრამ მე თანხმობით ამაზე. და უდიდესი ხარჯი აქვს სტომატოლოგიურ კლინიკას, როდესაც ანუ სუფთად მუშაობ, მასალას ყიდულობ, სტერილიზაცია გაქვს ხარისხიანი და ყველაფერს ხარჯი აქვს. თუ კი ჩვენ ყველაფერს გავთვლით სწორად და ჩექსაც ამოვიღებთ, მე პირადად არ მეშინია საგადასახადოსთან ურთიერთობა. ძალიან სიამაში თქვენი დიდი დამსახურება, რაკეთ ჩვენ. არა. ხო. და უღალატში ვიყავით. გადაგიხადოთ, მადლობა, რასაც ჩვენთვის საკეთეთ. დიდი მადლობა. თუნდაც დღევანდელი დღისთვის ძალიან აღფრთოვანებული ვარ. ძალიან კარგ ტრენერ შეგვახვედრეთ, ქალბატონ ირმა ბაბლიძეს. მე პირადად როგორც პიროვნება არ ვიცნობდი და ძალიან დადებითად ვარ გამოხტულია ყველაფრით, როგორც პროფესიონალს არ ვიცი. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთვის მართლა ზღვამასალაა, ძალიან დიდი ინფორმაცია. მე წლების მანძილზე ვაკეთებდი რესტავრაციებს, მაგრამ ეხლა რამოდენიმე წინადადებას მოვკარიკული, როდესაც თქვენს ტრენინგს ვუსმენდი, შემთხვევით გაშემოვედი და იმ ხელა ინფორმაცია კი მოგეწოდებათ, რომელიც ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის ვამბობ, საქართველოში ყველა სტომატოლოგი ერთი უნივერსიტეტის ლექტორებისგან ვიჩეკებით. ანუ ერთი შვილი, ერთი ორგანო, ერთი ბუდიდან ამოვდივართ, კი მართლა ესეა და იგივე განათლებას აძლევს სახელმწიფო და ჩვენი ქვეყანა იგივე განათლებას აძლევს ვაკელ ექიმს და საბურთალოელს, როგორც დაუშვათ ჩხოროწყლოს და გორელს და ნებისმიერ თუნდაც მაღალმთიანი რეგიონის ექიმებს. და სამწუხაროდ ხდება ისე, რომ ერთი და იგივე ხარისხის მომსახურება ერთი და იგივე ასაკის ექიმთან, ერთი და იგივე თაობის ექიმთან, რომელსაც დაახლოებით ერთნაირი გამოცდილება აქვს, ღირს აბსოლუტურად სხვა და სხვა. აი როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება ამის დარეგულირება? შესაძლებელია თუ არა საერთოდ ამ ყველაფრის დარეგულირება, რომ ელემენტარულად იმისი თუ ბაზარმა უნდა გადაარჩიოს ეს ყველაფერი? ანუ აი როგორ მოვახერხოთ, რომ მე ვთვლი, ჩემი პირადი აზრი მინდა გაგიმხილოთ ამის შესახებ, მე ვთვლი, რომ როდესაც მეტი ადამიანისთვის იქნება ხელმისაწვდომი საჯარო ინფორმაცია კანონმდებლობის და რეგულაციების შესახებ, როდესაც ადამიანი აწესრიგებს სტერილიზაციის ოთახს, აწესრიგებს დოკუმენტაციის წარმოებას, აწესრიგებს ბუღალტერიას, აწესრიგებს შრომით ურთიერთობებს, უსაფრთხოების ნორმებს იცავს, ის ძალაუნებურად უკვე დაჭდება და დაითვლის, რა უჩდება რეალურად ერთი კბილის დაბშენა, ხო? და შესაბამისად ეს ასე თუ ისე
მოწესრიგდება და დაბალანსდება. მე ვფიქრობ, რომ აქ ზედმეტი რაღაცა ფანტაზიები იმის შესახებ, რომ მოდი ახლა ჩვენ დავაწესოთ რაღაცა, რომ პულპიტი ეს უნდა ღირდეს ქვეყანაში და იმპლანტაცია ეს უნდა ღირდეს, ცოტა ზედმეტად მეჩვენება, მაგრამ ну и по ами შესახებ გარკვეული აზრები და აი თქვენი აზრი მაინტერესებს. შეიძლება დაგვები პირადად მე თქვენ შეხედულებას ამ ყველაფერს მიმართ. კი ნამდვილად ეს უფრო სხვა მხრივ უნდა დარეგულირდეს ეს თითოეულ კლინიკის წარმომადგენელს. ანუ თქვენ თვლით რომ ნამდვილად სწორია რომ ინფორმაცია მევაწოდოთ, მეტი გაგვიწევრიანდეს, მეც მივაწოდოთ ინფორმაცია. მე მინდა ჩვენი კოლეგებისთვის, რომლებიც არ არიან ჩვენი ორგანიზაციის წევრები, თქვა რომ ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგის წევრობა ძალიან მარტივია. საკმარისია დაგვიკავშირდნენ ტელეფონზე 5998-16-48 ან მოგწერონ Facebook-ზე, Messenger-ით და ჩვენ პირადი მათი საკონტაქტო ნომრების გაგების შედეგად აუცილებლად გადავურეკავთ, კოორდინატორები მყისიერად რეაგირებენ და ვაწევრიანებთ. შემდეგ ეს ძალიან ისეთი მიზერული საწევრო თაღით, რომლის დასახელების და ხმამაღლა თქმის ძალიან მწვენია ხოლმე, იმიტომ რომ 2 ლიტრი საწვავის ფასია ფაქტიურად და ძმართლოს ამარცხვინოა სადღაც თქვა რომ 10 ლარი ამ ორგანიზაციის საწევრო გადასახადი, რომელიც ამ ყველა საქმეს და ამ ყველა შრომასდებს კლინიკების განვითარებაში. აი და ძალიან მარტივად ხდება ჩვენთან გაწევრიანება და ვფიქრობ რომ აი ეს ყველაფერი რაც მეტი კოლეგა შემოგვერთდება, ვფიქრობ რომ უკეთესად და მარტივად მოხდება ამ სტომატოლოგიის განვითარება. პირველი ნაწილი ჩვენ დავასრულეთ, თუმცა ახლა მეორე ნაწილში შემოგვიერთდნენ კოლეგები ქალბატონი ინგა მაზმიშვილი და თეა ბაშაროვი, რომლების აზრიც მე ძალიან მაინტერესებს შიდა ქართულში კლინიკებთან დაკავშირებით, სტომატოლოგიასთან დაკავშირებით. ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგის წევრები არიან ეს ქალბატონებიც, მისინი ფლობენ საკუთარ კლინიკებს და პირველ ნაწილში წარმართულმა საუბარმა ძალიან დიდი мотиваცია მომცა, რომ კიდე უფრო მეტი შევძლოთ, კიდე უფრო განვითარდეთ, კიდე უფრო მეტი ენერგია, მე არ ვიცი რანაირად, მაგრამ უნდა მოვახერხო, რომ მოვიძიო მეტი ენერგია და შევძლო მეტი ინფორმაცია, მეტი დახმარება თქვენთვის და მე მაინტერესებს თქვენი გაწევრიანების დღიდან სტომატოლოგიურ კლინიკებში რა შეცვალეთ? რა შეიცვალა თქვენს პროფესიულ საქმიანობაში და რამდენად მნიშვნელოვნად თვლით ჯანდაცვის განვითარებისა და უფლებათა დაცვის ლიგის წევრობა ზოგადად? მოგესალმებით. დავიწყე ფიქრიდან, რომ ქალბატონი ირინა გავიცანი იმ ალბედითი დღეების დროს, როცა პანდემია გამოცხადდა საქართველოში და მიტოვებული მოუწია ბევრ სტომატოლოგს, მიეტოვებინა კაბინეტი, მიეტოვებინა თავისი პაციენტი და აი ესე აღმოჩენილიყვნენ მიტოვებული პაციენტები და მაშინ დაურეკე ქალბატონი ირინას და თხოვე კონსულტაცია გაეწია ამ ყველაფრისთვის და ძალიან დაგვიდგა გვერდში, გაგვამხნევა, მოგცა სწორი მიმართულება, თუ როგორ შეგვეძლო. პანდემიის პერიოდში სწორი დახმარება არ მოგვეჩინა, არ მიგვეტოვებინა ჩვენი პაციენტები და აი ეს იყო ჩვენი გაცნობის დღიდან, იმის მერე ჩავერთეთ ამ ორგანიზაციაში. ქალბატონი ინგა როდესაც დამიკავშირდა, ის იყო პერიოდი, როდესაც ყველა კლინიკა იკეტებოდა ისევ როგორც მაღაზიები საქართველოში და ძალიან დიდი ძალისხმევა დაგვჭირდა იმისთვის, რომ მიგვეწოდებინა ინფორმაცია თავრობისთვის, რომ კლინიკა სტომატოლოგიური არის სამკურნალო დაწესებულება. ის არ არის არც სილამაზის სალონი, არც ესთეტიკის ცენტრი და არც უბრალოდ მაღაზია, რომელში რაღაცა ნივთის ყიდვას უბრალოდ მოითმენ და არ იყიდი. სტომატოლოგია არის კბილის ტკივილთან დაკავშირებული, რომელსაც ვერც ერთი ადამიანი ვერ ითმენს და
ყოველთ მიუღებელი იყო ჩვენთვის კლინიკების დაკეტვა და პაციენტების, სხვა პაციენტების გადამისამართება მასახის ქირურგიაში კბილის ამოღების მიზნით. და ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად სწრაფად, როგორც კი დაიდო სახელმწიფო ჯანმოს რეგულაციები, ჩვენ ვცდილობდით, რომ მიგვეწოდებინა კლინიკებისთვის ეს რეგულაციები, ჩამოვედით კიდეც გორში, დავეხმარეთ მას კლინიკის სწორად მოწყობაში, სწორი რეგულაციები, სწორი შევადარიგებები მივეცით და ერთ-ერთი პირველი იყავით, რომლებმაც განაახლეთ გორში, შიდა ქართლში კლინიკების მუშაობა და მე ვამაყობ ამით, რომ თქვენ შეასრულეთ ექიმის ვალდებულება, ექიმის პროფესიას არ უღალატეთ, როდესაც ძალიან ბევრი მიდიოდა სახლში და კეტავდა, რომელსაც შეეშინა პანდემიის და პაციენტი არასოდეს არ მიგიტოვებია. დიდი მადლობა ამისთვის. თითოეულ თქვენგანს, აი თქვენ პირადად შიდა ქართლში და თითოეულ თქვენს კოლეგას, რომელიც მე იმ მომენტში, როდესაც ყავდა ამის საწინააღმდეგო ძალიან დიდი არმია, თქვენ დავიდექით მაგ დროს მხარში და დავიდექით ჩვენ მხარში. ო, აკვირცი, ალბათ ერთმანეთს დავუნდექით მხარში და პაციენტი არ დაზარალდა. აი ჩვენთვის მთავარი არის, მე ვფიქრი, რომ ექიმებისთვის მთავარია პროფესიულად არ უღალატო საკუთარ პაციენტს. ჩვენთვის ეს არის ყველაზე დიდი მნიშვნელობის მატარებელი და მთავარი არის, რომ ის მომსახურება, რასაც ჩვენ უწევთ, იყოს უსაფრთხო. თუნდაც ამელე პირობებში, მაგრამ შენ არ უნდა დაიწყო, რომ ექიმი ხარ. არც ერთი პანდემიის დროს ექიმმა არ უნდა გადაწყვიტოს, რომ ის სახლში უნდა დაჩდეს. ჩვენ ვიყავით ბრძოლის ველზე. და მე მიხარია, რომ თქვენ მაშინ დაგვიკავშირდით და იმდღიდან ჩვენს გვერდით ხართ. და აგრძელებთ ამ შემართებით. დიდი მადლობა დღევანდელი დღემით, უმეტეს აი არ ვიცი რა შთაბეჭდილებებით სავსე იყო და ქალბატონ ირმა ბაბლიძეს დიდი მადლობა, უმესი მადლობა. თუ რამე შეიძლება კიდე რომ ყოველთვიურად განვითარდეთ და რამე სიახლე მივიღოთ მისგან, მოხარულები ვიქნებით. და ეს თქვენი დამსახურება, უმესი მადლობა ამ ყველაფრისთვის. კი ბატონო, დიდი მადლობა, ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენ იყოთ აქტიურები. შიდა ქართლის ჩატი იყოს მაქსიმალურად აქტიური. მეტი წევრი შემოგვერთდეს, მეტი კოლეგა იყოს ჩვენი წევრი და მეტმა მოინდომოს საკუთარ კლინიკებში ცვლილებები, რომლებიც ნამდვილად არ არის საშიში, ნამდვილად არ მოითხოვს დიდ ფინანსებს. იმაზე მეც ვიდრე სტომატოლოგს შეუძლია და ეს ცვლილებები არ არის ისეთი მტკივნეული, რომელიც თქვენ განახორციელეთ, აი მე ვიცი რომ უბრალოდ ინფორმირებული უნდა იყოს. უბრალოდ ინფორმაციას არ ფლობენ და მე მაინტერესებს ეს და იაქტიურეთ მაქსიმალურად. ჩემი ვალია, მე შეგიქვნათ მაქსიმალური პირობები, რომ განვითარდეთ როგორც პროფესიულად, ისე სოციალურად იყოს თქვენი ადგილი ძალიან კომფორტული იქ სადაც მუშაობთ. და ამიტომ მე მინდა ჩვენს კოლეგებს კიდევ ერთხელ უთხრა, რომ ჩვენი წევრობა არ არის რთული და მით უმეტეს ახალ კანონმდებლობას, ახალ რეგულაციებს მორგება და განვითარება წინ სხვა არ არის ისეთი მტკივნეული, ზოგიერთს რომ მქონია. დროა გამოვიდეთ იმ ჩირგვებიდან და დავარეგისტრიროთ კლინიკები ოფიციალურად, ვიმუშაოთ ოფიციალურად. სამყარო წინ მიდის და ჩვენ ვერ დავრჩებით იმ ჭაობში, რომელშიც აღმოჩნდით გარკვეული პერიოდის წინ. როდესაც სტომატოლოგს არ ერქვა ექიმი, აღარ ერქვა ექიმი, ჩვენ შეგვილახეს სახელი, ჩვენ შეგვილახეს იმიჯი და უკვე გაგვათანაბრეს ნები ხელობასთან. საკუთარ პროფესიას არცემ პატივდა თვლი, რომ ხელოსანი ხარ, რაღაცას უბრალოდ ხელით აკეთებ და შემალდებულებები აღარ გაქვს პაციენტთან, როდესაც კარს გაიხურავს, ის შენ აღარ გაინტერესებს, შენი ამოვარდება, რამდენად შედეგიანია შენი მკურნალობა თუ არ არის შედეგიანი, მთავარია ფული ჩაიდო ჯიბეში, ეს ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია და მე ვთვლი, რომ ერთად უნდა დავდგეთ პროფესიონალები, გვერდიგვერდ დავდგეთ და განვავითაროთ ჩვენი ეს დაწყებული საქმე. იმიტომ რომ ჩვენი თაობა თუ არ გააკეთებს ამას, აუცილებლად დეგრადირდება ჩვენი პროფესია და ჩვენ უკან წავალთ. და აუცილებლად გაქრება, ბიზნესად გადაიქცევა ჩვენი პროფესია და გადაიქცა კიდეც ბიზნესად.
თქვენი აზრება მე კიდევ მინდა ერთი რამ დავამატო რაც გავიცანეთ ხალბატონი ირინე ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გახდა გახდა ხელმისაწვდომი კანონები და რეგულაციები რაც იყო ხელ მიუწვდომელი და ნაკლები ინფორმაციები ქონდა ხომ ამის შესახებ ყველა ინფორმაცია ყველა კანონი ჩვენთვის გახდა გამჭვირვალე და ამ კანონების შესრულებით და ინფორმაციის მიღებით ჩვენი საქმიანობა გაუმჯობესდა და აღარ გვაქვს შიში აღარც რეგულირების აღარც ჯანდაცვის სამინისტროსი მუშაობთ ადვილად პრაქტიკულად უპრობლემოდ თელ ფინანსებს რომელსაც კლინიკები წლის განმავლობაში ეხდიდნენ ჯარიმებში და ეს ჯარიმები იყო აურაცხელი დინამიკად ეს ფინანსები უკვე ხმარდება კლინიკების გაუმჯობესებას მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ აი კონკრეტულად თქვენი კლინიკები მე ნახი მაქვს Facebook-საც იდო ჩვენს გვერდზე გახსოვთ თქვენი სასტერილიზაციო ოთახები და მე დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის რომ მიუხედავთ იმისა რომ არის კლინიკები რომლებიც თვლიან რომ წესრიგში აქვთ ყველაფერი მათ მაინც კიდევ ერთხელ გადახედეს ამ ყველაფერს ძალიან კრიტიკული თვალით და თუ თვითონ დამფუძნებელმა თვითონ სტომატოლოგმა არ მოინდომა პაციენტის თვალისგან ხშირად ძალიან დაფარულია ის დეტალები რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მისი ჯანმრთელობისთვის და მაინც ყველაფერი დამოკიდებულია ექიმზე, კლინიკის მეპატრონეზე, რამდენად გამოასწორებს ამ ყველაფერს და რამდენად კრიტიკული თვალით შეხედავს საკუთარ საქმიანობას. ამიტომ მუდმივად მე ჩემს წევრებს ყოველთვის უხდი უდიდეს მადლობას იმ პასუხის მიღებისთვის, რომელიც მათ გააჩნიათ და მაქსიმალურად ცდილობენ ის ფინანსები, რომლებსაც ჯარიმებში იხდიდნენ დღე აი ამ ბოლო პერიოდში უკვე ბოლო 2 წლის განმავლობაში მოახმარონ საკუთარ კლინიკებს, თუნდაც დიზაინი გაუმჯობესონ, თუნდაც არ იყოს სადღაც საღებავი გაფუჭებული, ან სასტერილიზაციოში რაღაცა დეტალი არ იყოს დაზიანებული, ხო? და დიდი მადლობა თქვენ ხალბატონებმა და თქვენს ლიგას ჩვენი დახმარებისთვის. ჩვენს ლიგას მე ძალიან აღიმართს, როდესაც ჩვენი დახმარებისთვის თქვენი ორგანიზაცია გომისთვის უანგაროთ და დიდი პროფესიონალისტვით. მადლობა და მე ყოველთვის ვამბობ, რომ ეს არ არის ჩემი ორგანიზაცია. ეს ორგანიზაცია არის თქვენი, თითოეული წევრი. და მე ძალიან მინდა, რომ მივაწნოთ სხვა სტომატოლოგებსაც, რომ ჩაერთონ ჯანდაცვის ლიგაში. არის ძალიან ადვილი ჯანდაცვის ლიგასთან მუშაობა. პრაქტიკული და ბევრი საინტერესო თემები გვეკუთვნება. და რაც მთავარია, ძალიან ხშირად მესმის ხოლმე წერენ, რომ ურთიერთობები იმდენად მოვაწესრიგეთ და იმდენად ხშირად ხდები, ან გაიცნეს ერთმანეთი კოლეგებმა, შეხვედრები გვაქვს, ექსკურსიები გვაქვს, ტრენინგები გვაქვს. ყოველ საღამოს 9 საათზე ჩვენ მე პირადად ვერთვები Zoom-ში და ნებისმიერი წევრი შემოდის და თავის პრობლემას ჩვენ საათობით ვცხედავთ ერთად და ვარეგისტრირებთ თუნდაც მათ პაციენტებს, თუნდაც სტატისტიკურ ანგარიშს ვაკეთებთ ერთად. ანუ აი ყველაფერს აბსოლუტურად ერთად ვაკეთებთ და აი ამან მოახერხა ის, რომ კოლეგები გახდნენ ერთმანეთის მიმართ ძალიან კოლეგიალურები და ის რომ არაჯანსაღი კონკურენცია და ითვლებოდა რომ სტომატოლოგი ყველა სტომატოლოგი ერთმანეთის კონკურენტია, ამით უმეტეს თუ ერთ უბანში და ერთ ქალაქში მუშაობთ. ეს აბსოლუტურად აღმოფხვრელია და მე ძალიან მიხარია ხოლმე, როდესაც ერთს რაღაცა გაუჭირდება ამის წინ იყო რეგიონში, ჩატეხილი ფრაგმენტი კბილში, რომელიც ვერ ამოიღეს და ამ დროს საბუთალდან კლინიკამ და ამერიკა რას ამბობ, მე დავეხმარები აბსოლუტურად უფასოდ და პაციენტი სოციეთეთრი არ გადაუხდია, ისე მოუგვარეს პრობლემა, იმიტომ რომ მიკროსკოპის გარეშე ეს არ მოხერხდებოდა, მიკროსკოპი ჰქონდა იმ კლინიკას და რეგიონიდან ჩამოყვანილი პაციენტი სრულიად უფასოდ მოხდა. ეს კოლეგიალობა ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და დასაფასებელი და სულთვლი რომ სხვა რომ არაფერი ამისთვის ღირს ლიგის წევრობა. კიდევ აი ის დეტალიც არის, რომ თქვენ იღებთ ორგანიზაციის
პარტნიორებისგან ფასდაკლებებს სხვადასხვა მასალებზე. ეს ყოველთვის რამდენად გამჭვირვალეა მე ამიტომ რა თქვენი საუბრო. ჯანდაცვის ლიგა ვიკეთებს შეღავათელს, უკავშირდება ძალიან ბევრ ორგანიზაციებს, საქართველოში მდებარე ბევრ კომპანიებს, რომლებიც ვიკეთებენ ბევრ შეღავათს და დიდ შეღავათს. ფასდაკლებებს სხვადასხვა სტომატოლოგიურ მასალებზე, ერთჯერად ნივთებზე და გვიტარდება, რაც ყველაზე მთავარია, შეღავათ ფასებში ძალიან ბევრი საინტერესო ტრენინგი და სემინარები. და ასევე ტარდება ძალიან ბევრი შეხვედრები, საერთოდ ვაგავთ. ესეც გავთვალისწინოთ და ეს მინდა მიეს ხმა, მივიდეს ბევრ სტომატოლოგამდე, რომ გაერთიანდეს ყველა და ჩაერთოს ჯანდაცვის ლიგის ორგანიზაციაში. დიდი მადლობა, მე აღფრთოვანებული ვარ თქვენთან ურთიერთობით. ზოგადად ძალიან მიყვარს, იცით, მართლა ამბაროთ მუშაობს ჩვენი ორგანიზაცია. ის საწევრო თანხა 10 ლარის ოდენობით ძალიან სასაცილოა, სიმბოლურია. და ჩვენი კოორდინატორები იმდენად შეთანხმებულად, იმდენად კოორდინირებულად, სწრაფად და აქტიურად მუშაობენ, რომ არც ერთ საეთქონ შეგიძლიათ ახლა დავამესიჯოთ ნებისმიერ ჩატში, სადაც რაღაცა პრობლემა, ინგამ რომ დაწეროს პრობლემა მაქვს, მე მომივა მესიჯი, რომ ინგას პრობლემა აქვს და 12 კოორდინატორი იმუშავებს მის პრობლემაზე და მომენტალურად მოუვა პასუხი, როგორ უნდა გააკეთოს და მოაგვაროს ეს პრობლემა. ყიციერად ხდება აბსოლუტურად ყველა პრობლემაზე რეაგირება. გელოდებით ქართლის სტომატოლოგებს, გაერთიანდით ქართლის, იმიტომ გულისხმობ, რომ მე თვითონ ვარ ქართლიდან. გაერთიანდით, ჩაერთეთ. დავიმშვიდობებით დღევანდელ დღეს, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი ინფორმაცია მიიღეს დღევანდელი ტრენინგით, რომელიც გორში ჩატარდა, ფრონტალური კბილების რესტავრაცია. ქალბატონი ირმა ბაბილიძეს უძღვებოდა და ძალიან დიდი მადლობა მას და ყველა მონაწილეს. ასევე ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომლებმაც მოახერხეთ და მომბრძანდით, რომლებიც მაქსიმ ყოველთვის გვიდგერხართ გვერდში, რომლებიც აქტიურობთ და წეღანაც თქვი უდიდესი პასუხისმგებლობა გაგაჩნიათ საკუთარ პაციენტების მიმართ, რომ მათ შესთავაზოთ მაქსიმალურად მაღალი ხარისხის და ხარისხიანი მკურნალობა. და კიდევ ერთხელ მოუწოდებ შიდა ქართლის კოლეგებს, შიდა ქართლში მოღვაწე კოლეგებს, რომ გაერთიანდით ჯანდაცვის ლიგაში და მიიღეთ სრულფასოვანი ინფორმაცია კანონმდებლობის რეგულაციების შესახებ. იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ კანონმდებლობის მორგებით, კანონის დაცვით შეგიძლიათ განავითაროთ თქვენი პროფესიული საქმიანობა. კანონმდებლობასთან ურთიერთობა არ არის ერთჯერადი, ის ყოველთვის განახლებადია და უფრო ადვილი რო იყოს და ხელმისაწვდომი ინფორმაციები უნდა გავერთიანდეთ და ერთად მივიღებთ ამ ინფორმაციას უფრო ადვილად და პრაქტიკულად. ქალბატონი თეა გახლავთ, შიდა ქართლის კოორდინატორი და უდიდეს საქმეს აკეთებს საკუთარი კოლეგებისთვის. კიდევ ერთხელ უმრავლესი მადლობა დღევანდელი დღისთვის. თქვენც ხალხო, მადლობა თქვენ.